თქვენი აზრით, დავასრულოთ ნაცების მერამდენე კამპანია დაიწყო ქართულმა ოცნებამ. ზუსტად ჩვენც ვერ დავთვალეთ, ამიტომ წლების მიხედვით გეტყვით. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ სახელდახელო დაფუძნდა ორგანიზაცია დავასრულოთ ნაცები. ფაქტია, ვერ დაასრულეს, თორე 2021-ში ხوار დაგპირდებოდნენ. გიორგი გახარია პარლამენტის ტრიბუნიდან მიმართავს ნაციონალურ მოძრაობას 2019 წელს. არ საწასვლას არ ვაპირებ, მე თქვენ დაგასრულებთ. Ну, ფაქტია, ვერ დაასრულა, ვერ ცამა ხო, თორე 2020-ში და 2021-ში ხო აღარ გვეთყოდნენ. თვითონ გიორგი კი მიახატეს კოცებმა პლაკატზე. და ნაცებთან ერთად გახდა დასასრულებელი. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ აგორდა კამპანია არა ნაცებს, არა ბოროტებას. ირმა ინაშვილმა კანონ პროექტის შედგენაც კი დაიწყო, რომლის მიხედვითაც ბოკერია სააკაშვილის რეჟიმი დანაშაულებრივად გამოცხადდებოდა. Ну, ფაქტია, რომ ვერ დაასრულეს ნაცები, ხო? თორე 2019-ში, 2020-ში და 2021 წლებში ხო აღარ წამოჭრიდნენ ამ საკითხს. 2017 წელს მოიხოდა სამოქალაქო აქცია. ვინც დაიღალეთ, გამოდით ქუჩაში, დავასრულოთ ნაციონალების პარპაში. Ну, ფაქტია, ვერ დაასრულეს, ხო? თორე 2018-ში, 2019-ში, 2020-ში და 2021-ში ხო აღარ მოუწევდათ ამ საკითხის წამოჭრა. 2016 წელი. ბიძინა ივანიშვილი. მე საზოგადოებას პირდები, რომ საჩუქარს ახლა მიიღებენ, რასაც ელოდნენ 4 წლის განმავლობაში. ეს რომ მეთქვა, რომ 4 წელი დაშირდებოდა ამას, ამას ვერ გამიგებდნენ. ეს საჩუქარი იქნება ის, რასაც ელოდნენ 2012 წელს, მიიღებენ ახლა. ნაცები ვეღარ იმლატავებენ. ეს რა მაგარი კაცი წავიდა პოლიტიკიდან. ეს მაგარი კაცი დავკარგეთ. ანუ საჩუქარზე 4 წელი გალოდინეთო, მაგრამ ახლა გაჩუქებთო და არაჩუქა. ფაქტია, რომ ნაცები არ დაამთავრეს, ხო? თორე 2017-ში, 2018-ში, 2019-ში, 20-ში, 21-ში ხო აღარ გაჟღერდებოდა ნაცების დასრულების იდეა. დავასრულოთ ნაცები, ასე ქვია Facebook-ზე, ჯგუფს, რომელიც 2015 წელს შეიქმნა. ფაქტია, ვერ დაასრულეს, ხო, თორე 2016-ში, 17-ში, 18-ში, 19-ში, 20-ში და 21-ში ხო აღარ დააყენებდნენ ამ საკითხს. საიტი უფალი ჯი კი საერთოდ არ ფიქრობს, რომ ნაცები დასრულდებიან. სტატიის ავტორი ჩაუღრმავდა ბიბლიას და დაასკვნა, რომ ნაცები და ქოცები სულ ბოლომდე მეორედ მოსვლამდე დარჩებიან. ორივე. ქოცებო, რა გახდა ამ ნაცების დასრულება? ბოლო-ბოლო ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია დაასრულა. მოკლედ, ნაცების დასრულებამ არც ბანერებით გაამართლა, არც სერიალით, ნუ ამჯერად კლიპით ცდილობენ. ამ კლიპმას თუ არ გაამართლა, მე ნაცების დასრულება სცადეთ მიუზიკლით. ცოტა ლალალენდის დუხში. თეატრულ კი ამან დაიმღეროს. ითიოსთან.